აგრძელებთ გადაცემას ახალი აღთქმის განმარტებანი. ჩვენ შეგახსენებთ, რომ წინა გადაცემაში ჩვენ შევჩერდით მათე მახარებლის 26-ე თავის 38-ე მუხზე, სადაც მაცხოვრის მიერ გეთსიმანიაში ლოცვას შესახებ არის საუბარი. მაცხოვარმა სამი მოციქული შეიყვანა ამ ბაღში, როგორც ორიგენე განმარტავდა. ეს არის ადგილი ამ ბაღში, ზოგადად ლოცვის ადგილად იყო მოხსენებული და სალოცავ ადგილად იყო აღქმული ეს ისრაელში, იერუსალიმში, და აქ ძირითადად ლოცვა აღესრულებოდა ხოლმე ამ ბაღში, რომელიც იყო ზეთის ხილის მთასთან ძალიან ახლოს. და წავიდა ცოტა წინ ქრისტეზე საუბარი, როდესაც შევიდა გეთსიმანის ბაღში და დავარდა პირქვე, ლოცულობდა და ამბობდა: მამაო ჩემო, თუ შესაძლებელია, ამერიდოს მე ეს სასმისი, მაგრამ არა როგორც მე მნებავს, არამედ როგორც შენ. მუხლის შესახებ ჩვენ წინა გადაცემაშიც ვახსენეთ, რომ ქრისტე ადამიანურ ბუნებას ავლენს, ასევე რატომ არის მისთვის სიკვდილი ასეთი ტკივნეული, ერთი რომ ორიგენე განმარტავს, რომ მეტარი ეროვნიმე ბრძანებს, რომ ეს იყო არა მარტო ტკივილი იმისა, რომ ის უცოდველი, პიროვნება უცოდველი, რეალურად ანუ ბუნებრივად, რომ სიკვდილი არ უნდა ეხილა, რადგან სიკვდილი ცოდვის შედეგია, უნდა მომკვდარიყო, ამას ეწინააღმდეგებოდა მისი ადამიანური ბუნება. ეს კი არა, მხოლოდ ეს კი არ იყო მტკივნეული, უფრო მეტად მტკივნეული იყო და მწუხარება ქრისტეში გამოიწვეულია და წერია მასზე, იმიტომ რომ მოციქულები ვერ დგანან მის გვერდით. ერთი მოციქული გასცემს, ხოლო დანარჩენი მოციქულები შიშის გამო მის გვერდით ვერ დგანან. თვითონ გეთსიმანის ბაღშიც მოციქულებს, რომელსაც თხოვს, რომ იმღვიძარეთ ამ ღამეს, რადგან მწუხარია ჩემი სული ვიდრე სიკვდილამდე, ესე იგი ისეთი მწუხარია, რომ სიკვდილამდე მწუხარია ჩემი სული, იმღვიძარეთ და ვერ შეძლებენ ღვიძარებას. ზოგიერთი განმარტებელი მიუთითებს, რომ მოციქულებს იმდენად დამძიმებული ჰქონდათ თვალები ფიზიკური გაგებითაც, ფიზიკური გაგებაზე გულისხმობ, ჩვენისთვის რომ ქრისტე ფეხით დადიოდა, ფეხით ქადაგებდა ხოლმე, და აღმოსავლეთში ძალიან ისეთი მზე იცის, ძლიერად აჭერს მზე, და როდესაც მოციქულები და იმ დროს ძალიან ადრე მზის რეჟირაზოდნენ, როდესაც თენდებოდა, მაშინ დგებოდნენ ხოლმე, და მთელი საათები, ალბათ ერთი 14-15 საათი შეიძლება, ან შეიძლება უფრო მეტი, მათ წინადღეს ხუთშაბათს ასეთივა მოემზადებინათ, ასე შემდეგ, რომ დიდ სამზადეს შეეყვნა და ფიზიკურადაც ძალიან დაღლილები იყვნენ. და თუ ალბათ განგიცდიათ ისეთ მომენტს, როდესაც ერთი დღე ან ორი დღე არ დაგიძინიათ და გადაღლილი როა და ადამიანს თვალი უმძიმდება და შეუძლებელია, ისეთ შეიძლება ჩაეძინოს კამზე მჯდომარესაც, შეიძლება ჩაეძინოს. ზოგიერთი განმარტებელი მიუთითებს, რომ მოციქულების ფიზიკური ბუნება ისე მოუძლურებული იყო ამ დროს, რომ თვალს ვერ შეძლეს, რომ თვალი გახელილი ჰქონოდათ და უმძიმდებოდათ თვალი და ეძინებოდათ. მაგრამ ქრისტეს სული იმდენად მწუხარია, რადგან განიცდის იმას, რაც უნდა აღესრულოს. ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ ნახსენები არის, რომ მას შემდეგში წავიკითხავთ ამას ლოცვის დროს, რომ სისხლის ფერად მოსდიოდა და ასე შემდეგ. ეს არის დიდი მწუხარების დროს, ადამიანს დიდი ტკივილის დროს, დიდი განცდების დროს, როდესაც წნევა მაღლა იწევს, წვრილი კაპილარები წყდება ხოლმე და ოფლს მოყვება, იმიტომ ოფლი შეიძლება შეზავებული იყოს სისხლთან ხოლმე. და მივიდა მოწაფეებთან და ნახა ისინი მძინარე და უთხრა პეტრეს: ეს ვერ შეძელით, ერთ ხანს გეფხიზლათ ჩემთან ერთად, საყვედურობს ქრისტე. იფხიზლეთ და ილოცეთ, რომ არ შეხვიდეთ განსაცდელში. სული ხნია, ხოლო ხორცი უძლური. აი, ხორცის ფიზიკურ უძლურებაზე ქრისტე კიდევ ერთხელ მიუთითებს. კვლავ წავიდა მეორედ, ილოცა და ამბობდა: მამაო ჩემო, თუ არის შესაძლებელი, ამერიდოს მე ეს სასმისი, რათა არ შევსვა იგი, იყოს ნება შენი. მაგრამ ქრისტეს ლოცვა არის ჩვენთვის მაგალითი, როგორც გამარტებლები და იოანე ქროპირი მიუთითებს, ჩვენი ლოცვაც ასეთი უნდა იყოს. ჩვენი ლოცვა ხშირად არის ხოლმე ისეთი, რომ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ ტკივილში შემოვიდეს ღმერთი და ჩვენი სურვილები აასრულოს და ჩვენ გონია, რომ ყველაფერი ისე ხდება, რომ ჩვენ დიდ განცდებში ვართ. მაგრამ რეალურად ჩვენ არ გვაქვს განცდა, ლოცვის განწყობა არ გვაქვს. რატომ არის, რომ მამებს, რომელმაცაც აქვთ გონიერი ლოცვა და მათი ციანი ლოცვა, მათ შინაგანი ბედნიერება და სიმშვიდე აქვთ? იმიტომ კი არა, რომ მათ გარშემო ყველაფერი მოწესრიგებულია და ყველაფერი კარგად შიგნიდან იწყება ეს ყველაფერი. როდესაც ადამიანის გულში სიმშვიდე და სასუფეველი ამ ქვეყნიდან იწყება, როდესაც ადამიანის გულში სასუფეველია, მის გარეთ რაცა ყველაფერი კარგად. ამიტომ არის, რომ სული მხნია, ხოლო ხორცი უძლური. ჩვენ რაც არ უნდა ვითხოვოთ ღმერთისაგან, მხოლოდ თუ არ გავცდით ამ ლოცვის სახეს, რომ მხოლოდ თხოვნებით არ შემოვიფარგლოთ, ჩვენ ვერ შევძლებთ ვისწავლოთ ლოცვა. ნელ-ნელა ეტაპობრივად ადამიანი, როდესაც სწორედ ვითარდება სული, რაც სწავლობს ღმერთის ნების შეცნობას და ღმერთის ნებაზე მინდობას, რასაც მოაქვს ადამიანში, მერე უკვე სიმშვიდე.
გარემო ზოგჯერ მის გარშემო არ იცვლება, მისი განსაცდელები ხშირად არ იცვლება, მაგრამ შინაგანი სამყარო იცვლება, მისი სულიერი მდგომარეობა და სიმშვიდე, ის სულიერი მდგომარეობა იცვლება და სიმშვიდე მოდის ადამიანში. და მივიდა და ნახა ისინი კვლავ მძინარე, რადგან მათ თვალები ჰქონდათ დამძიმებული. აი ამ დამძიმებულ თვალებზე ვისაუბრეთ, ჩვენ ერთ-ერთი გამარტებელი ამბობს, რომ მათ ფიზიკურად ძალიან დაღლილები იყვნენ და ჩაეძინათ. და დატოვა ისინი კვლავ წავიდა, ილოცა მესამე და იგივე სიტყვა თქვა. ხოლო ის სიტყვა, რასაც მათ ცხოვრებას რო არამედ იყოს ნება შენი, არის ლოცვის სახე, რომ ჩვენ შეიძლება ჩვენი თხოვნა ღვთის თვალში იყოს ისეთი თხოვნა, როგორც ხანდახან ჩვენ ბავშვი რო გთხოვს რაღაცას და მას კი ძალიან უნდა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ამით შეიძლება რაღაცა დაიზიანოს. ამიტომ ჩვენი ლოცვა ხშირად ბავშვის ლოცვას გავსო, როგორც ამაზე წერე მეინდორფი წერს ერთ-ერთ თავის ნაშრომში, ანტონ სუროჟელი წერს ბოდიში ერთ-ერთ თავის ნაშრომში, რომ ჩვენი ლოცვა ხანდახან გავს ბავშვის ლოცვას, როგორც ჩვენ ბავშვი რაღაცას გთხოვს, დაჟინებით და ტირის და უნდა ეს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მისთვის ეს საზიანოა და არ ვაზრდეთ, ეს ხანდახან ჩვენც არ გვეძლევა ხოლმე მერთისგან, რადგან იცრეს ჩვენ სულს არ ჭირდება. როდესაც ადამიანი გაიზრდება სულიერად და გადის დრო, ხვდება, რომ ის მისი სათხოვარი არ იყო რეალურად მისი სულისთვის სარგებელი. და დატოვა ისინი კვლავ წავიდა და ილოცა მესამე და იგივე სიტყვა თქვა. მაშინ მოვიდა თავის მოწაფეებიდან და უთხრა მათ: დაიძინეთ ცოტა კიდე და დაისვენეთ. აჰა, მოახლოებულია ჟამი და ძეკაც ისა გადაეცემა ცოდვილთა ხელში. აი მესამე და ჯერ როცა ბრუნდება, ეუბნება, განისვენეთ, დაისვენეთ. რაც გულისხმობს იმას, რომ აღარ თქოს მათ სამგზის ილოცა, ამასობაში უკვე დიდი დრო გადის. საინტერესოა ილარიონ ფიქტავიელის მიერ დანახული ეს სამგზის ილოცვის სიმბოლური გაგება. პირველ რიგში ის ამბობს, რომ როდესაც პირველად ბრუნდება მოციქულებთან და შეერისხავს მათ ურწმუნოებას და მათ სისუსტეს, ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ქრისტე აღდგა მკვდრეთით, მოციქულებს ძალიან გაუჭირდათ ამხდარი ქრისტეს მიღება და ჩვენ გვახსოვს მთელი კვირაცხოვლობა თავმა მოციქულის სიტყვები, უკეთ უმე არ შევეხები მას და ყველას უკვირს, რომ აღდგა, ნამდვილი აღდგა და მოციქულები ხედავენ, მინასაცხებლები დედები ხედავენ და ყველასთვის მძიმე ამის აღქმა, გააზრება სულიერად, რადგან ჯერ სულიწმიდის მადლი მათზე მოსული არ არის. პირველად რომ ნახავს სიმბოლურად ეს სამგზის ლოცვას ადარებს აი ამ აღდგომის შემდეგ მოვლენებს, რადგან მათი სული დამძიმებული იყო და ჯერ კიდევ მათი სულიერი მდგომარეობა, მათი გონება იყო ძველი აღთქმის ჯულის, ანუ კანონის აღმსრულებელი, ესე ჯერ ძველი აღთქმის ადამიანივით ფიქრობდნენ და ჯერ აღდგომის მიუხედავად იმისა, რომ მრავალგზის იქადაგა ქრისტემ და მკვდრები გააცოცხლა, მაინც უჭირდათ იმის აღქმა, რომ როგორ შეიძლება ამის აღქმის გაადვილება მოიტანა სულიწმინდის მადლმა. 50-ე დღეს ერგასოპოს სულიწმინდის დღესასწაულზე სულთქმფრენობის შემდეგ ადამიანს დღესაც რომ ინათლება სულიწმინდის მადლი გადადის მასზე. ამიტომ არის, რომ ახალი აღთქმის ადამიანს, როგორც პავლე მოციქული წერს, უფრო მეტის გაგება უნდა შეეძლოს წესით, ვიდრე ძველი აღთქმის ადამიანს, რადგან მისი ბუნება, რადგან ქრისტემ თავისი უცოდველი სისხლით გამოისყიდა და ნათლისღების დროს ქრისტეს ჯვარცმას ნიშნავს ეს, ხო? მისი სისხლით ადამიანი თავიდან იბადება, ცოდები ჩამოირიცხება, ქრისტეს ეკლესიის წევრი ხდება, ეს მადლი სულიწმიდის ნიჭები გადაეცემა ადამიანს. ამიტომ სულიწმიდის ნიჭებს შემდეგში შენარჩუნება და განვითარება ჭირდება. თუ წესით მეტი საშუალება აქვს, მაგრამ მეტად დაუახლოვდეს ხმის და მეტი რამ გაიგოს გონებრივად, მაგრამ აქ ჩვენ ხედავთ, რომ მოციქულებს ჯერ არ შეეძლოთ ამის გააზრება და ეს პირველი დაბრუნება მათ რო ძინავს, სიმბოლურად განიმარტება ეს. მეორე დაბრუნებას, როდესაც მათ აყვედრებს, ეს არის ჟამი, როდესაც და აფხიზლებს, ეს არის ჟამი, როდესაც ამის მერე მათზე სულიწმიდის მადლი უნდა გამოვიდეს და მესამეთ როცა ეუბნება, რომ დაისვენეთ ახლა და დაიძინეთ, ნიშნავს მეორედ მოსვლასო წერს ეს განმარტებელი სიმბოლურად, რომ მეორედ მოსვლის შემდეგ მართლა განსვენებაა სულიერი და აღარ ჭირდება ადამიანს ბრძოლა საკუთარ ნებებთან. ადექით წავედით, აჰა, მოახლოვდა ჩემი გამცემი. გამცემში ბუნებრივია იუდა მოციქული იგულისხმება. და ვიდრე იგი ამას ამბობდა, აჰა, იუდა 1:12-დან მივიდა მასთან ერთად დიდძალი ხალხი მახვილებითა და კეტებით, დემთავრებისა და ერის უხუცესებთან, უხუცესებისგან. არქიმანდრიტე პიროსი ოქროპირიძე, რომელიც ვახსენეთ ჩვენ, ამბობს, რომ ვისაც ჰქონდა მახვილები, ესე იგი ესენი არიან რომაელი ჯარისკაცები, ხოლო ვისაც დანარჩენსო, აქ წერია წათები, წერია ძველ ქართულში. წათები ნიშნავს კეტებს, ხელკეტებს ან ხელჯოხებს. ვისაც რა მოხდა ხელში, ის აიღო და ის წამოიღო, რომ ქრისტე შეეპყრათ. რატომ მოდიან ესეთი მომზადებულები? ჩვენ გვახსოვს, რომ ზოგიერთი ჯარისკაცი, რომელი ქრისტეს ვერ ცნობდა სახეზე, ამიტომ დაჭირდათ, რომ იუდას თქმა, რომ ეროს ვისაც ვეამბორები, ის იქნება ქრისტე და ის შეიპყარეთ. ანუ ეს ჯარისკაცების გასაგონად ხდება ეს ყველაფერი. ზოგიერთი სახეზე მას ვერ ცნობდა. რომელი ჯარისკაცები გულისხმებიან აქ? რომაელი ჯარისკაცებს რა უნდათ ღვთელთავრებთან და ფარისევებთან? ჩდება კითხვა. ჩვენ ვიცით, რომ ამ დროს ისრაელი არის
რომის იმპერიის წყობაში, მაგრამ იოსებ ფლავიუსი წერს, რომ ასაკის დღესასწაულზე ქირაობდნენ ხოლმე, ასე იგი, დემთავრის განკარგულებაში იყო ხოლმე გარკვეული ნაწილი რომის ჯარის. ამიტომ მათ დაყვებოდნენ ხოლმე. აი ესენი ამიტომ არიან ახლა რომელი ჯარისკაცები და ასრულებენ დემთავრის ნებას. მას ემორჩილებიან რეალურად დემთავრებს. მაშინვე მივიდა იესოსთან და უთხრა: "გიხაროდენ რაბი და ეამბორო." ქრისტე ამბორს იღებს, როგორც ეტარიორენი მეწერს მისგან, გამცემლისგან, მაგრამ ხო ყველაფერი იცის ქრისტე. ყოველთაგულთან ხილველი ისე ყველას გულში რახდება იცის, მაგრამ ამ ამბორს იღებს და ამით გვანიშნებს, რომ ჩვენი მტრები უნდა გვეყვარდეს. საოცარი მაგალითი არის, არამხოლოდ ლოცვა, რომ უფალო იყოს ნებაშენი, ერთი მაგალითი ჩვენთვის ლოცვა. მაგრამ ჩვენი მტრები როგორ გამცემელი, და მისგან ამბორს იღებს, ისიც ის მოტივაცია არის, მაგრამ ამით ეს არის სახე იმისა, რომ ქრისტე თავისი ნებით ეცვება ჯვარს და ჩვენ მოგდა მოგენებით ნახავთ, რომ პეტრე რომ ახლოს იშიშვლებს, რას პასუხობს მას ქრისტე. და მაშინვე მივიდა იესოსთან და უთხრა: "ხოლო იესომ უთხრა მას: მოყვასო, რისთვის მოხვედი?" ეს მოყვასოც არის მამხილებელი სიტყვა, რადგან მის იუდას გასაგონად ამბობს ამას, რომ მოყვასია, მოციქულია მისი და რისთვის მოხვედი. მაშინ მივიდა და დაადეს ხელი იესოს და შეიპყრეს იგი. და ახა ერთმა იესოსთან ყოფმა აღმართა ხელი, იშიშვლა თავისი მახვილი და დააკრა დემთავრის მონას და მოკვეთა მას ყური. ერთი იესოსთან ყოფი შეიგოლეს მა პეტრე მოციქული, რომელმაც იშიშვლა მახვილი. ეხლა ჩდება კითხვა, რატომ აქვს პეტრე მოციქულს მახვილი და არა აქვს სხვა მოციქულებს? არსებობს ასეთი განმარტება: პეტრე მოციქულმა, ჩვენ ვიცით, რომ პასექი დღესასწაულის, ესე იგი პასექზე რა ხდებოდა? კრავი უნდა დაკროლიყო, ხო? კრავი სიმბოლო ქრისტეს ჯვარცმისა. და ეს კრავის დაკვლა აღასრულა პეტრე მოციქულმა. ამიტომ ეს მას ის მახვილი ჰქონდა, რომელთაც კრავი დაკლა და წამოღებული ჰქონდა ეს მახვილი და თან დაჰქონდა. ანუ პასექის ეს ხო მალევე ხდება, ეს ყველაფერი იმ დღესვე, ფაქტურად ერთი დღის მოვლენებია გახსენებული. ამიტომ ჰქონდა. იშიშვლა პეტრე მოციქულმა აიაქაც გამოვლენა თავის გულხრვალება. ყველა მოციქულზე მეტად გონხუბალება საულეს და მოკვეთა ყური. ორიგენე განმარტავს ამგვარად ყურის ყურის მოკვეთა. ყურის მოკვეთა სიმბოლურად მიანიშნებს იუდეველებზე, ესეც იმბოლურად, რომელთაც ესმოდათ ღვთის სიტყვა, მაგრამ არ ისმენდნენ მას. რადგან ყოფილიყო შესმენილი ღვთის სიტყვა ისე, როგორც საჭიროა სულიერი გაგებით, ქრისტეს მიიღებდნენ ისინი და არ გაჩნდებოდა სრული ქრისტეს ჯვარცმის. რატო გაჩნდა სრული ქრისტეს ჯვარცმის? გაჩნდა იმიტომ, რომ ერთი უმთავრესად ყველაზე უცლად ავრცელებს ამბავს იონე ქოპირი და შურზე მიუთითებს, რომ ეს ყველაფერი შინაგანად შურის გამო ხდება, ეს ყველაფერი ამაზე ძალიან უცლად ქადაგებს იონე ქოპირი. მაგრამ მეორე, იუდეველების საწმენება იმდენად უკვე გამოწიერებული იყო მას შემდეგ, რაც ფარისეელთა სექტა დაარსდა, უფრო მეტად კიდევ, ესე იგი იმდენად გარეგნული სჯული იცვებოდა ფარისეელთა სექტა და სადუკეელთა. იცით, თქვენ როდეს დაარსდა უკვე მაკედონელთა იმპერიის დროს, დაახლოებით მეორე მესამე საუკუნეში, ძველი წათაგრძელთა საკმაოდ ახალია ეს სექტები და ეს დაყოფა სჯულის ამდენი მოძღვრების, წიგნობრების იმიტომ გახდა საჭირო, რომ ხდებოდა გაბერძნება ბერძნული კულტურის შესვლა იუდეოში და ამის დასაცავად უკვე ახალი სექტები შეექმნა ფარისეელებმა, რომელსაც ზედმიწევით იცავდნენ სჯულს, რომ ამე არ შერყნილიყო და რეალურად ძალიან კარგად იცოდნენ ტექსტი და განმარტებაც ძალიან ისეთი ჰქონდათ საინტერესო, მაგრამ შინაგანი სამყარო მათი არ ეთანხმებოდა ამას. მათთვის მესია უნდა ყოფილიყო ხსნელი ფიზიკური გაგებით, რომელიცაც გამოიხსნა ისრაელისგან და მეფე იქნებოდა და ყველაზე მთავარი სახელმწიფო გახდებოდა ისრაელმა. ქრისტე მოვიდა იმისთვის, რომ ჯვარს გაეკრას და სინანულზე იქადაგოს, სასოფელოზე იქადაგოს. ამიტომ არ ეთანხმებოდა მათ შინაგანი განწყობა ქრისტეს და ამიტომ მოდიან შესაყრუებლად. მაშინ უთხრა მას იესოს, პეტრე მოციქულს, ვინც ყური წარქვეთა, დააბრუნე მახვილი თავისი ადგილას, რადგან ყველა, ვინც აიღებს მახვილს, მახვილით მოკვდება. ის ვისაც ყური მოკვეთეს, მის სახელს ასახელებს არქიმანდრიტ პიროსი. და ამის შემდეგ ეს ქრისტეს სიტყვები, ვინც მახვილით მოკვდება, მიანიშნებს იმას, რომ აქ არ არის საჭირო ძალმომრეობა და ჩვენ გვახსოვს, რომ იონეს სახარებაშიც ქრისტე ამბობს, რომ მე რომ მინდოდეს, მთელი ანგელოსთა დასტი გაჩდება აქ და არ მოხდება ეს ამბობ, მაგრამ ქრისტე თავისი ნებით აკეთებს ამას და გამარტებლები, ერთ-ერთი გამარტებელი იხსენიებს ფილიპელთა მიმართ ეპისტოლეს, სადაც წერია, რომ ხატი მონისა მიიღო ქრისტემ და იქნა იგი მსგავს კაცთა და თავისი ნებით ეცვა ჯვარს. პავლე მოციქული წერს ფილიპელთა მიმართ ეპისტოლეში: თუ გონია, რომ არ შემიძლია, შევედრო ჩემ მამას და წამომიდგინოს მე აქ ახლა ანგელოსთა 12 გუნდზე მეტი. და როგორ ხა აღსრულდება წერილი, რომ ასე არ მოხდეს,
რეალურად წერილი უნდა ახსრულდეს, ამისკენ მიუთითებს ქრისტე პეტრე მოციქულს. და იმ დროს უთხრა იესომ ხალხს, როგორც ავაზაგზე გამოხვედით მახვილებითა და კეტებით ჩემ შესაპყრობად, ყოველდღე თქვენთან ვიჯექი და გასწავლიდით ტაძარში და არ შემიფხარით მე. სხვათა შორის ამ მოვლენასთან დაკავშირებით ქრისტე ეუბნება, რომ რასაჭირო იყო ეს მახვილები და კეტები თქვენთან მიყავით და თქვენ მაინც ესე მომზადებულები მოხვედით. ორიგენე მიუთითებს, რომ მათ ჰქონდათ შიში იმის, რომ ახსოვდათ, რომ ქრისტე არაერთგზის გასულა ხალხში სასწაულებრივად, მისი შეპყრობა ვერ შეძლეს. ესეთი რამ მოხდა, როდესაც გახსოვთ თქვენ სინაგოგაში, რომ იქადაგა და მისი კრიდან გადააგდება მოინდომეს, ისე გაიარა, რომ მათ ხალხში დაუბრკოლებად გაიარეს, ან სასწაული აღარ სულა. ამიტომ მოვიდნენ მომზადებულები, რომ შეეპყრათ ქრისტე. ხოლო ეს ყოველივე მოხდა, რათა აღსრულებულიყო წინასწარმეტყველთა დაწერილი. მაშინ ყველა მოწაფემ დატოვა იგი და გაიქცა. აი როცა მოხდა შეპყრობა, რადგან ქრისტე საკუთარი ნებით ეძლევა, ასე ვთქვათ, შესაპყრობად მათ, შეშისაგან ყველა მოციქული გაიქცევა. ანუ ჩვენ ვახსენეთ კიდევაც წინაგადაცემაში, რომ პეტრე მოციქულს კი შეეშინდა და უარყო ქრისტე, მაგრამ სხვა მოციქულებს კიდევ უფრო მეტად შეიძლება ვთქვათ, რომ შეეშინდათ, რადგან პეტრე ბოლომდე მიყვებოდა ქრისტეს, ვიდრე მღვდელმთავრის ეზომდე. ამის შემდეგ იწყება საუბარი იესოს საკრებულოს სამსჯავროზე, ანუ როდესაც მღვდელმთავრის სამსჯავროზე იესო, სინედრიონის სამსჯავროზე მიყავთ შეპყრობილი და მათ შეიპყრეს იესო და მიიყვანეს კაიაფამ მღვდელმთავართან, სადაც მწიგნობრები და უხუცესები შეკრებილი იყვნენ. ხოლო პეტრე მიყვებოდა მას მოშორებით მღვდელმთავრის ეზომდე და შევიდა შიგნით და დაждდა მსახურებთან, რომ ენახა დასასრული. აი, ვახსენეთ, რომ პეტრე მოციქულს აქებს ზოგიერთი განმარტებელი, მათ შორის თუ არსებობს ნეტარი რომელიმე წერს, რომ თუ კი სხვა მოციქულებსო შეეშინათ, პეტრე ბოლომდე მიყვება მასო. და ეს გუმხურვალება აქაც ჩანს, რომ ცდილობს, რომ ის გვერდით იყოს და მიყვება მღვდელმთავრის ეზომდე. კაიაფა მღვდელმთავარი აქ ნახსენები და ჩვენ გონი ესეც ვახსენეთ, რომ კაიაფა არის, კაიაფა სიმამრი არის არამღვდელმთავარი და ამ შემთხვევაში მორიგეობდა კაიაფა. მათ შესრულილი ჰქონდათ მოსეს ჯული და მორიგეობა ჰქონდათ დაწესებული. ხოლო მღვდელმთავრები და უხუცესები და მთელი საკრებულო ეძებდა ცრუმოწმობას იესოს წინამდე, რათა მოეკლათ იგი. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ნაშრომია, ავტორი არ მახსოვს სამწუხაროდ, რომელიც განიხილავს იესოს სამსჯავროს სინედრიონის წინაშე და მერე პილატეს სამსჯავროს წინაშე ძველი აღთქმის ჯულის მიხედვით, თუ როგორ უნდა მოხდარიყო ადამიანის გასამართლება. არა განკაცებული ღმერთის ამ შემთხვევაში, ის განიხილავს როგორც ნებისმიერი ადამიანის გასამართლებას ჯულის მიხედვით. სწორედ არ მახსოვს 27 გონი თუ 23 ჯულის კანონის დარღვევა მოხდა ქრისტეს განსამართლების დროს. მეინდორფი წერს, რომ იოანე მეინდორფი წერს, რომ ფარისევლები და მღვდელმთავრები ქრისტეს ჯვარსაცმელი ჯულის კანონის მიხედვით თითქოს რეალურად ამოფარებულები არიან რელიგიას. ისინი აღასრულებენ იმას, რაც თითქოს ამ რასაც ჯული ეთქოს, რადგან რაც უბრალდება დასდეს ქრისტეს, რომ მან თავითვისი ძევთისად გამოაცხადა. ღმერთთან ამ თქოს ეს ითვალისწინებდა სასჯელს, ძალიან ძიმე სიკვდილით დასჯეს ითვალისწინებდა ძველი აღთქმის კანონებით, მაგრამ გასამართლება მოხდა სრულიად ყველა კანონის დარღვევით და ამ ნაშრომში ძალიან ცუდად არის ეს გავრცელებული. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ფაქტი, რომ ეს კანონი დაერგო, არის ორი ცრუმოწმე. ეს მოწმეები არის ცრუმოწმეები, მოსყიდული მოწმეები არიან და ჩვენ გვახსენდება ძველი აღთქმიდან ალბათ, რასაც საკითხული გაქვს ძველი აღთქმა, ნაბუთეს ვენახის ისტორია. ნაბუთეს პიროვნება არის ძველ აღთქმაში, რომელსაც ჰქონდა მიწები, ვენახები. ეს ხდება მეფე აქაბის და დედოფალ იეზებელის დროს. და დედოფალ იეზებელი იყო ძალიან ბევრ ცოდვებში და მას არის დაწერილი, რომ ის მიწებსაც ართმევდა ხალხს და ასე შემდეგ. და ერთ-ერთი თვალი დაადგა ნაბუთეს მიწას, ზუსტად შინ არის ძალიან მოკლედ ყვები და ეს უნდა მოხსარიყო კანონიერად. და ორი ცრუმოწმე დაიქირავეს, რომ მასთვის ცილი დაედოთ ნაბუთესთვის და სასამართლოზე, ასე ვთქვათ, გამოეტანათ მისთვის მსჯავრე. და ყველა ესე ალექსანდრიელი მამები განმარტავენ, რომ ეს იყო წინასახე ქრისტეს სასამართლოზე, რომ ორი ცრუმოწმე მოიწვია და თვითონ ეს პიროვნება ნაბუთე განასახიერებდა სიმბოლურად ქრისტეს. და ეს სასამართლოს, იეზებელის სასამართლო განასახიერებდა მღვდელმთავრების ამ სინედრიონის სასამართლოს. ამიტომ არაერთი კანონი დაირგო ამ სასამართლოს. ესე იგი ცრუმოწმეებს ეძებენ, თან ეძებენ ცრუმოწმეს პირდაპირსაც. ეძებდნენ მოწმეს, არა ყავდათ ვინმე, რომ ასე ვინმე საჩივარი, ასე ვთქვათ, შეეტანა და ეთქვა საჩივარი.
არამედ თვითონ ეძებენ, რომ რამენერად მოასწრო და პასაკამდე ეს აღასრულო ეს თავისი სურვილი. და თქვენ ეს ამბობდა, შემიძლია დავანგრიო ღვთის ტაძარი და სამ დღეში ავაშენ. ქრისტე ამბობს, რომ სამ დღეში ავაშენ გახსოთ რამოდენიმე თავის წინ, როდესაც საუბრობდა იერუსალიმის დანგრევაზე, რაც მოხდა ვესპასიანე იმპერატორის და მერე შემდგომში ტიტე იმპერატორის დროს, დაახლოებით 70-იან წლებში იერუსალიმში. ამ დროს მანამდე კიდევ ახსენებს, რომ მოციქულეობდნენ, რომ რაბამი აშენია ეს ტაძარი, როგორი დიდებული ტაძარია, და უნდა დაინგრევა. მანამდე ამბობს საკუთარი სხეულზე, რომ მე იოანე ღვთისმეტყველი, იოანე მახარებელი წერს ამას, რომ მე დავანგრიო და ავაშენო სამ დღეში. ტაძარში იგულისხმება ქრისტეს სხეულა. ადამიანის ტაძარია ზოგადად სულიწმინდის ერთი გაგებით, მაგრამ ქრისტე ამ შემთხვევაში საუბრობს საკუთარ თავზე, რომ სამ დღეში აღვადგინო იგი. ეს თითქოს სიმართლე იყო, რომ ის ამას ამბობდა, მაგრამ შინაარსი, რა თქმა უნდა, არასწორად იყო გადმოცემული. ადგან დემთავარი და უთხრა მას: არაფერს მიუგებ ამაზე, რასაც ესენი შენ წინაამდე მოწმობენ, ხოლო იესო დუმდა. დელმთავარმა უთხრა მას: გაფიცებ შენ ცოცხალ ღმერთს, რომ გითხრა ჩვენ, შენ ხარ თუ არა ქრისტე ძე ღვთისა? რატომ არ მიუგებს ქრისტე ამ შემთხვევაში ხშირად პასუხს? რა თქმა უნდა, ამ კითხვაზე ქრისტე უპასუხებს და ჩვენ ნახავთ, რომ უპასუხებს, მაგრამ იმდენად უსამართლო იყო და მსაკრულად დაგეგმილი ეს ყველაფერი, რომ ქრისტე ამის გამო არ პასუხობს, იმის გამო კი არა, რომ თავს არ იმართლებს, ამის გამო არ პასუხობს. ეს ყველაფერი იყო წინასწარ მსაკრულად დაგეგმილი, რომ რამენაირად გაესამართლებინათ ქრისტე. აი, ნახეთ, ეხლა უპასუხებს. მას უთხრა იესომ: შენ თქვი, მაგრამ გეუბნებით თქვენ ამიერ, შენ თქვი. მარკოზ მახარებელი წერს, რომ შენ ამბობ. რეალურად ეს არის პასუხი, დადასტურება იმაზე, რომ შენ უკვე თქვი, რომ მე ვარ ძე ღვთისა, ან დაუდასტურებს, რომ მე ვარ ძე ღვთისა. ამაზე მეტ პასუხს აღარ აძლევს. ამიერიდან იხილავთ ძეს, კაცისას, მჯდომარეს, ძალის მარჯვნივ და მომავალს ცის ღრუბლებზე. მაშინ დემთავარმა შემოიხია თავის სამოსი და თქვა: დაგმო, რაღად გვინდა მოწმეები? აჰა, ახლა გაიგონეთ გმობა მისგან. ორიგენე წერს: რატომ შემოიხია მან ეს ტანის სამოსი, რადგან რეალურად ის ვერ სინამდვილეში ვერ პოვებდა მასში ბრალს. თუმცა ჯულის კანონ, თუ ადამიანი ეტყოდა საკუთარ თავზე, რომ მე ვარ ძე ღვთისა და ამიერიდან იხილოთ თქვენ მომავალი, მიხილავთ მე მომავალს, ესე იგი პირდაპირი გაგებით მესიას მიუთითებს საკუთარ თავზე, ეს ძალიან მძიმე სასჯელი იყო ამაზე და დიდი მკრეხელობა იყო. მაგრამ ქრისტე ხომ მართლა ძე ღვთისა იყო და მართლა მეორე ჰიპოსტასი იყო სამების? თქვენ რას ფიქრობთ? ხოლო მათ მიუგეს და უთხრეს: ღირსია სიკვდილისა. მაშინ აფურთხებდნენ მას სახეში და მუშტებს ურტყამდნენ, ხოლო ზოგი ყრიმალში სცემდა და ეუბნებოდა: გვიწინარს წარმეთყველეს ჩვენ, ქრისტე, ვინ არის, ვინც დაგარტყა შენ? ყველაზე მძიმე სასჯელი იყო ზოგადად ჯვარცმა რომის იმპერიაში. ჯვარსაც რა სხვადასხვა სახეები ჰქონდა, იყო ესეთი ჯვარი, ორი თანაბარი ძელი, ესე გადებული ჯვარი. ჩვენ ესეთი ჯვარიც ხო გვინახავს, ან ანდრია მოციქულის ხატზე არის ხომ ესეთი გამოსახული. იყო ჯვარი, რომელსაც გამოისახება ქრისტეს ჯვარცმა ხოლმე, ისეთი სახის, რომ ერთი ფიცარი მეორეში ჩდებოდა, ერთი ხე მეორეში, ერთი ძელი მეორეში, და იყო ისეთი ჯვარი, რომელსაც ძევიდან ჩდებოდა ესე ჯვარი. სამი სახის ჯვარი იყო. სხვადასხვა ჯვარცმასაც არ იყო, ზოგჯერ ვალურსმებდნენ და ამაგრებდნენ, იყო თავდაყირაკიდებდნენ ხოლმე, როგორც პეტრე მოციქული აცვეს ჯვარს. ამიტომ ითხოვს პეტრე მოციქული ამგვარ ჯვარცმას, რომ ესეთი ჯვარცმა გავრცელებული იყო მაშინ. თუ გახსოვთ თქვენ პეტრე მოციქულის აღსასრული, ნერონის დროს მოხდა ეს დაახლოებით 64-65 წლებში ქრისტეს შობიდან, და პეტრე ეუბნება, რომ მე არ ვარ ღირსი, რომ ისევ ეცვა ჯვარს, როგორც ჩემი უფალი ეცვა ჯვარს, ამიტომ თავდაყირა მაცვით ჯვარზე. ეს წესი გავრცელებული იყო მაშინ ზოგადად, თავდაყირა ჯვარცმაც გავრცელებული იყო, და ამიტომ აღიჩია ეს მეორე სახით ჯვარცმა, რომ ქრისტეს მსგავსად ღირსად ართულიდა, რომ ჯვარზე გაკრულიყო. ხოლო პეტრე იჯდა გარეთ ეზოში და მივიდა მასთან ერთი მხევალი და უთხრა: შენიყავი ესოს გალილეელთან? ხოლო მან უარყო ყველას წინაშე და თქვა: არ ვიცი რას ამბობ. აი ეს უკვე როდესაც ქრისტე ხედავს, რომ პეტრე მოციქული ხედავს, რომ ქრისტეს მას უკვე ფიზიკურად უსწორდებიან და ის არ ეწინააღმდეგება, მაშინ შემოდის მასში კიდევ უფრო მეტად შიში, რომ მის გვერდით უკვე ის უფალი კი არ დგას, რომელიც მას ახსოვს, რომელიც 5500 განაცხებს და მიცვალებულებს აცოცხლებს და ასე შემდეგ, არამედ არ ეწინააღმდეგება და როგორც ერთ-ერთ ავაზაკს ისე ეპყრობიან მას. ამიტომ შიში შემოდის, ეს ბუნებრივი ადამიანური შიში შემოდის მასში. ზოგიერთი გამარტებელი წერს, რომ ორიგენე წერს უფრო სწორედ, ახლა გამახსენდა, რომ
ამ შემთხვევაში პეტრე განასახიერებს ზოგადად ადამიანურ სისუსტეს, იმიტომ რომ ადამიანი ზოგადად სუსტია თავისი ნებისყოფით, სულიერებით და ხსნელი არის ქრისტე. ამიტომ არის რომ არავის არ შეუძლია ადამიანის ხსნა ღმერთის გარეშე, ჭეშმარიტი სარწმუნოების გარეშე. ამიტომ აღესრულა ეს ყველაფერი ჩვენთვის. ამიტომ არის საჭირო დიდხუთ შაბათს გადაწესდა ჩვენ ყველანი ვიკრიბებით ეკლესიაში ზიარების ქრისტეს გარშემო, ზიარებით ხდება ჩვენი შესვლა სასუფეველში, ჩვენი ცხონება. ეს საჭირო ადამიანისთვის ქრისტეს ისა, ეს მსხვერპლი საჭირო იყო ადამიანისთვის. ამიტომ თვითონ ადამიანს არ შეუძლია თავისი თავით გააკეთოს, თავის თავით გამოიხსნა საკუთარი თავი. ამიტომ საჭიროა ქრისტემ ხსნელი. ამიტომ არის ზოგიერთი რომ ამბობს, რომ ეკლესიის გარეშე შეიძლება, რა თქმა უნდა, შეიძლება პატიოსანი ადამიანი იყოს, კარგი ადამიანი იყოს, მაგრამ ქრისტეში სასუფეველში შესვლა და მაცხონებელი რამდენად არის ეს? ეს მეორე საკითხია. მაშინ არ იქნებოდა საჭირო ქრისტეს ჯვარცმა, არ იქნებოდა საჭირო ამ საიდუმლოს დაწესება, რომ თავად ქრისტემ დააწესა ევქარისტიის ზიარების საიდუმლო. ესე იგი, ეს ყველაფერი საჭიროა ადამიანისთვის. და მეორე ჯერ მოვიდა, ანუ ეს შემდეგ მუხშიას ნათქვამი, და როდესაც გამოდიოდა იგი კარიბჭეში, დაინახა იგი სხვამ და უთხრა, იქ ყოფთ, ესეც იყო იესო ნაზარეველთან. და ისე უარყო ფიცით და თქვა, არ ვიცნობ იმ კაცს. მეორე ჯერ უკვე ფიცით უარყოფს მას, პირველად ამბობს, რომ არ ვიცნობ, მეორე ჯერ უკვე ფიცით უარყოფს მას. პირველად ხევალი მიდის, ანუ ქალი მიდის პეტრეს მოციქულთან და მასთანაც კი უკვე ვერ ბედავს, რომ აღიაროს. თუმცა ჩვენ უკვე ვახსენეთ ეს, რომ ნეტარი იერონიმე წერს, რომ ქების ღირსიც კი არის პეტრე მოციქულის განბედაობა, რადგან ის ყველა მოციქული ამ დროს ეზოში არ იმყოფება, დაბნეულები, გაფანტულები არიან და ერთადერთი პეტრე მოციქული ამაზე ბოლომდე მიყვა. მაგრამ როდესაც უკვე ხედავს, რომ ქრისტე შეპყრობილია და მას უკვე ჯამისთვის უკვე მსჯავრი გამოაქვს ფაქტიურად სინოდრიონზე, არასდროს მასში კიდევ უფრო მეტად შემოდის შიში და კითხვაზე პასუხობს, რომ არ ვიცნობ. ხოლო ცოტა ხნის შემდეგ მივიდნენ იქ მდგომნი და უთხრეს პეტრეს: ჭეშმარიტად შენ მათგანი ხარ, რადგან შენი ლაპარაკიც გამჟღავნეს შენ. როგორ არის ათონელების რედაქციაში, სიტყვანი შენი გამხილებენ. სიტყვანი შენი გამხილებენ ნიშნავს იმას, რომ პეტრე მოციქული იყო იმ ხარიდან, გალილეის მხარიდან, მეთევზე იყო, იცით, და ტიბერიის იმ ზღვაზე მეთევზეები იყვნენ. ამ ხარეში ჰქონდათ განსხვავებული დიალექტი. პეტრე მოციქულებიც და მოციქულებიც ძირითადად აქედან ქონდა განსხვავებული დიალექტი ქონდათ. ლაპარაკის და ლაპარაკზე ცნობდნენ მოციქულებს, რომ შენ აქაური არ ხარ, ესე იგი მისი მოწაფე ხარ და შენი სიტყვანიც გამოგამჟღავნა, იმიტომ მეუბნება, რომ შენი დიალექტი, ანუ შენი, ასე ვთქვათ, საუბარი გამჟღავნეს, რომ შენც იქაური ხარ. ჭეშმარიტთან სახეზეც ცნობენ, რომ პეტრე მოციქული ყველაზე ახლო მოციქული ყოველთვის თან გვერდით ყავდა მაცხოვარს, ისევე როგორც იოანე და იაკობი. მაშინ დაიწყო შეჩვენება და ფიცი: არ ვიცნობ ამ კაცს და მყისვე მამალმა იყივლა. შეჩვენება დაიწყო უკვე, რისხანებით დაიწყო უკვე, რომ არ ვიცნობ ფიცი დაიწყო, რომ არ ვიცი, არ ვიცნობ ჭეშმარიტად ამ კაცს და მეხსეულად მამალმან. ძველ ქართულში ქათამი წერია: მამალმან იყივლა. და გაახსენდა პეტრეს იესოს სიტყვა, რომელიც უთხრა მას: მამლის ყივლამდე სამგზის უარყოფ მე. და გამოვიდა გარე და ტიროდა მწარედ. საინტერესოა ამ სამგზის უარყოფის სიმბოლური განმარტება, რომელსაც ერთ-ერთ მამას მოაქვს, თუ არ ვცდები, ილარიონ ფიქტავიოს მოაქვს. ერთ-ერთი პირველი მხევალი განასახიერებს დევნას, ადარებს ქრისტიანთა დევნას. პირველი მხევალი, რომელთანაც მოუწია პეტრეს უარყოფაო, ფაქტიურად ის ხოლოს დევნიდა და ისე სიძულვილი თეუნებიან, შენც ერთ-ერთი იმათგანი ხარ. სიმბოლურად განასახიერებს იმ იუდეველებსო, ვინც ქრისტე ჯვარსაცვა და არ მიიღეს ჯვარცმის მერეც ქრისტეს სარწმუნოება. მეორე ჯერ კითხვა, რომ მეორე ერთ-ერთი უსვამი კითხვას, ეს არის რომის იმპერიის პირველ საუკუნეებში წარმართაგან დევნა ქრისტიანობის და ჩვენ ვიცით, რომ ქრისტიანობის ვიდრე კონსტანტინე დიდამდე 10 დევნა არის ცნობილი, რაც ისტორიკოსები 10 დევნად ყოფენ ქრისტიანთა დევნას პირველ სამ საუკუნეში. და ეს სიმბოლურად განასახიერებს აი ამ დევნებს. ხოლო მესამე პასუხი, მესამე შეკითხვა განასახიერებს უკვე ერესებსო წერს ეს გამარტებელი. ყველა ერესი ფაქტობრივად უარყოფს ქრისტეს, რადგან ჭეშმარიტ წალებას განუდგა. ესეთი სიმბოლური დატვირთვა აქვს. ამით ჩვენ დავამსრულეთ 26 თავი, შემდეგ გადაცემაში დავამსრულებთ 27 თავიდან საუბარს. დღეს ამით დაგემშვიდობებით, მოთხოვნა დაგვეცოთ და სიხარული მოგვაყვანოთ.